დღეს საუბრობთ შიშებზე და შიში ზოგადად ყველა ადამიანს აწუხებს და აქვს ეს შიში და შიში არის ნორმალური, იმიტომ რომ გვიცავს სხვადასხვა არასწორი ნაბიჯისგან, უფრო ფრთხილი ადამიანები ვართ, უფრო წინდახედულები და ასე შემდეგ. თუმცა ზოგჯერ შიშები არის ისეთი, რომელიც გვაწუხებს, შემაწუხებელი როგორც ჩვენთვის, ასევე ჩვენი გარშემოყოფებისთვის და აი აქ არის ხოლმე ცოტა მეტი სიფრთხილე საჭირო და ახლა რაში მდგომარეობს სიფრთხილე. როგორც წესი ადამიანს ეშინია ხოლმე იმის, რაც შეიძლება არასდროს არ მოხდეს და ამიტომ გვერდით მყოფი ადამიანები არ აღიქვამენ მათ შიშებს სერიოზულად. ამ დროს რა ხდება? ადამიანს, რომელიც ამბობს, რომ მე მეშინია, მას ნამდვილად ეშინია, ზოგჯერ ტკივილსაც კი განიცდის ამ შიშის გამო და ამიტომ ჩვენ ყურადღებით უნდა ვიყოთ, აი ესე არ უნდა ვუთხრათ რას ისულელეების გეშინია, როგორ ინფანტილურიც არ უნდა მოგვეჩვენოს შიში ჩვენი გარშემოყოფის, ეს შვილის იქნება თუ მეგობრის თუ ოჯახის წევრის, უნდა ვიცოდეთ, რომ მასთან დალაპარაკება საჭირო, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი და იმისთვის რომ გამეგო როგორი შიშები არსებობს ჩვენთან ჩვენ საზოგადოებაში, სოციალურ ქსელში ჩავატარე ერთგვარი გამოკითხვა და ნახეთ ახლა რისი ეშინია ჩვენს საზოგადოებას. წყლის მეშინია მეო და ჩემშულს ხმაურის, ნიკოს ღილების, მე კალიების, ძალიან ბევრი შიში მაქვს, აგორაფობია მაგალითად, წრუწუნის მეშინია, ზაფხულის და სიცხის მეშინია, ძაღლების, შიშველი ხეების ეშინია ჩემშულს, შემდეგ სიბნელის შიშია ბევრი, ასე ობობის შიში, კალიების, პეპლების, ჩიტების, თაგვების, ლიფტის, ანუ ჩაკეტილი სივრცის შიში ძალიან ხშირად არის. სამი წლის ბავშვს ეშინია გიტარისო, ასეთი კომენტარიც კი იყო. მანქანის მართვისაც ეშინია ჩვენს ერთ-ერთ მოქალაქეს. შემდეგ იყო, რომ ყველაფრის ეშინია ჩემშულს, რაც კი დაფრინავსო, მათ შორის ბუზებისაცო, ჩიტების შიში მაქვსო, ქანდაკებებზე უსიამოვნო შეგრძნებები მაქვსო, ზემოდან ქვემოთ რომ ჩავდივარ, მაგისიც მეშინიაო. მოკლედ ძალიან ბევრი შიში იყო, თოჯინების შიშიც ჰქონდა ჩვენს საზოგადოებას და აი აქედან ყველაფერი რომ დავაჯამე, ყველაზე მეტად რაც გამოიკვეთა იყო სიბნელის, მწერების, ფრინველების და ლიფტის, ანუ ჩაკეტილი სივრცის შიში. აი ამ ასეთი შიშები უფრო მეტ ადამიანს გამოულენ და ეს არის ჩვენი რეალობა, რაც სოციალურ ქსელში ორი დღის წინ დაფიქსირდა. აი ამ ადამიანებიდან, რომლებიც ამ სოციალურ ქსელში გააქტიურდნენ, ერთ-ერთი ადამიანისგან ავიღე ინტერვიუ და მოდით ვნახოთ, როგორ გაუმკლავდა ჩვენი მოქალაქე შიშებს. ბოლო დროს გამიაქტიურდა ომის შიში. ქუჩაშიც რო გავდივარ, სულ მგონია, რომ ახლა ის სახლი იქნება დაბომბილი, იქნება დანგრეული. დავიწყე იმაზე ფიქრი, სირენები აქვს თუ არა ქალაქს, თავშესაფარი სად არის, ფიქრობ ჩემი კორპუსის სარდაფი გაუძლებს თუ არა დაბომბვას. შფოთავ იმ ადამიანებზე, რომლებიც იქ იხოცებიან. ამას მართლა საკუთარ ტყავზე განვიცდი. ეს ჩემს მიღმა არ არის, მე ამ ომში ვცხოვრობ, ანუ იქ და აქ დისტანციის განცდა არ მაქვს. პანიკური შეტევა თუ იცი რა არის? პანიკური შეტევამდე არ მიმყავს საქმე. ან უნდა გახვიდე შიშის ბოლომდე და ბოლომდე ძირი იპოვო ამ შიშის. შენ უნდა იპოვო შენი თავი ამ შიში. ან მოიფიქრო, რა შეიძლება შეეფარო. თუ გაქვს ამე გამომუშავებული, რითაც შეიძლება ადამიანმა შიში დაძლიოს. ყველაზე მთავარი არის, რომ შიშს უნდა შეხვდე. მეშინა და ძაღლების, მოუყვანე სახლში ძაღლი, აღარ მეშინია ძაღლების. გარდატეხი სასახლში, სადაც ბევრი ხალხი იყო, იქ ქუჩაზე ვერ გავივლით და მერე უკვე რომ გავაცნობერეს, დავიწყე პირიქით. გავდიოდი ხალხმრავალ ადგილებში, ხა სადაც ბევრი ძაღლია, იქ გავდივარ. მეშინია პანაშვიდებზე სიარულის, დავიწყე სიარული, დიდხანს აღარ ჩერდები. შიშთან კონტაქტი როგორ შედგა, როგორ გადაწყვიტე, რომ მე ახლა წავალ, დაუშვათ და ხალხმრავლობაში გავალ? დავიღალე. დავიღალე, მომბეზრდა შიში. როდესაც რაღაცა დიდხანს გრძელდება, გბეზრდება და იწყებ ბრძოლას. ყველაზე მთავარია შენი პოვო გზები. ხალხმრავლობაში მარტო გახვედი თუ ვინმე სწორად? მარტო. მარტო. არა, არ შეგეშინდა მაშინ? არა, არა. ფიქრობ, საკუთარ თავს უნდა შეაგონო რაღაცები, საკუთარ თავს ელაპარაკო. მიდი, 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 ეხლა გაიარე დროზე, ეხლა ტემპს მოუმატე. ხო, ძალიან კარგი, არაფერი. ნუ რაღაცა შენ თავს აძლევს შინაგანაც სტიმულს. მე უკვე იცინი ამ ყველაფერზე, იუმორში გადაგაქ. თუ შეგიძლია რომ საკუთარ შიშებსაც ცოტა დასცინო, ოღონდ ესე ჯანსაღად დასცინო, ეგეც ძალიან კარგი გამოსავალია. გასურჩევი ხალხს, ვისაც ეშინია. შეიზიზღეთ შიშები. ის თქვენი მეგობარი არ არის.
შეიძლება შიშების თქვენი მეგობარი არ არისო. თუმცა ზოგიერთი შიში მართლა შეიძლება გამოდგეს ჩვენს მეგობრებს, როცა რომელიც გვაწუხებს, გვანერვიულებს და სრულფასოვან ცხოვრებაში ხელს გვიშლის, ის შიში ნამდვილად როგორღაც უნდა გამდენოთ და თუ ჩვენით ამას ვერ ვახერხებთ, შემდეგ უკვე შეიძლება სპეციალისტთან მისვლა თუ ხანგრძლივად გაგრძელდა ეს შიშები, რომელიც შემაწუხებელი, აუცილებლად უნდა მივაკითხოთ უკვე სპეციალისტს. ძალიან დიდი მადლობა ვერიკო ებრალიძეს იმ გულწრფელი რეკომენდაციებისთვის და თავისი გამოცდილების გაზიარებისთვის. ახლა კი მინდა ზოგადად შიშებზე ვილაპარაკო და ესე დავამკვიდრო ქვერ რუბრიკა თიკას წესები. ყოველ ხუთშაბათს მოვდივარ რაღაცებს ვლაპარაკობ, ვიძლევი რეკომენდაციებს. ხო რა, თიკას წესები ერთ. გონია რომ ყოველ ხუთშაბათს კონკრეტული რეკომენდაციებით სასურველი კარგი იქნება თუ გამოვალ და უფრო პრაქტიკულ რჩევებს მივცემ მაყურებელს. ამ შემთხვევაში თიკას წესებში უნდა ვისაუბრო იმაზე, თუ როგორ შეიძლება გავუმკლავდეთ შიშებს. და პირველი ახლა რა შეიძლება აქ იყოს, ხო? შიშს ყოველას აქვს თავისი მიზეზი, ბუნებრივია და ბავშვებთან მიმართებაში შიშებზე მინდა ვისაუბრო. აა როგორ არ უნდა ველაპარაკოთ ბავშვებს? რამდენჯერ უნდა გითხრა რომ მოჩვენებები არ არსებობენ? რა სისულელების გეშინია? შენ მამაცი უნდა იყო. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ გვესმის ბავშვის და წეღანაც ვთქვი რომ ძალიან მნიშვნელოვანია უნდა დაველაპარაკოთ, გავიგოთ. ამ ბავშვს აუცილებლად აწუხებს, ის არ იგონებს არაფერს და ამიტომ უნდა გავიგოთ და დავიგოთ. შიშის უფლებასაც არ თმევა იაქ, მას აქვს განცდა რომ არის მამაცი უნდა იყო და არასდროს არ უნდა იტირო და ასე შემდეგ. კი ბატონო. თუ შენ არ გაჩერდები, ახლავე დაუძახე ფეკინს პოლიციას. ეს არის კიდევ ისეთი ფრაზა, რომელიც ახალი შიშის გაჩენას უწყობს ხელს. ახსევე, თუ ახლავე არ იმეცადინებ საღამოს სახლში არ მოვალ. ეს არის მე მგონი ყველაზე ცუდი რაც შეიძლება ბავშვს უთხრა. სახლში არ მოვალ, შობელი როდესაც ეუბნება. ანუ დესტრუქციულია, ძალიან ცუდი. ასეთი რამეც არ უნდა თქვა, ახალი სხვადასხვა უამრავი შიშის გამჩენში. გუდიანი კაცების და ბუას დრო გადავარ და რა თქმა უნდა, გუდიანი კაცი მე მგონი არავინ აღარ ეუბნება მაგას, თუმცა ესეც საშინელი დანაშაულია და არ უნდა დავემუქროთ გუდიანი კაცებით. ასევე ხშირად არის ხოლმე, როცა ბავშვი ამბობს, რომ მეშინია სიბნელის, ამ დროს შეიძლება შობელმა იფიქროს, რომ ალბათ დაძინება არ უნდა და ახლა რაღაცებს იგონებს. ერთი წუთი, ჩემ შვილი ამბობდა ამას და აღმოჩნდა, რომ მაღაზიაში გასულა ეზარებოდა. კი, ამიტომ ამბობდა სიბნელის მეშინიო და საღამოს არ გავალ გარეთო და ახლა ძალიან კარგად მიდის, როცა თავის საღებავს. ხო, მაგრამ სიბნელის ეშინოდა, ანუ რაღაცა მიზეზი ჰქონდა. კი, აუცილებლად. მიზეზი ჰქონდა ის, რომ არ უნდა და გარეთ გასვლა, მე მატყუებდა. კი ბატონო, და რატომ არ უნდა და აი ამაზე შეიძლება ნახე მე როგორ უნდა ვილაპარაკოთ. ხო, გასაგებია, შეიძლება მართლაც იტყუება ბავშვი, მაგრამ აქ არის საჭირო კომუნიკაცია და ეხლა როგორი უნდა იყოს კომუნიკაცია? ჩვენ მივდივართ ბავშვთან და ვიწყებთ მასთან საუბარს. თუ პატარა, მის სიმაღლეზე ვდგებით, ან კალთაში ვისვამთ, ან გვერდით თვისვამთ და ვიწყებთ. ანუ კონკრეტულად რისი გეშინია? ძალიან შვიდი მეგობრული. ხმით რომ ჩვენ უნდა გავუგოთ ამ ბავშვს, საიდან მოდის ეს შიში, ესეც ხო უნდა გავიგოთ. შემდეგ უკვე გრძნობებზე უნდა დაველაპარაკოთ, რომ აი რას გრძნობ, როდესაც გეშინია, სად გრძნობ, როდესაც გეშინია. ამას ძალიან შვიდად ვეუბნები. თუ ბავშვი ვერ ლაპარაკობს თავის გრძნობებზე, ამ დროს შეიძლება ჩვენი მაგალითიც მოვყვანთ. მეც მეშინოდა ბავშვობაში და ამ დროს ასე ვშვებოდი, მე ეს მემართებოდა და ბოლო არის რომ შეაჯამეთ და გაიმეორეთ მისი სიტყვები. ანუ რას ამბობ? რომ ესე იგი შენ როდესა შენ ამბობ რომ როცა ოთახში შედიხარ, ბნელ ოთახში გეშინია და ამ დროს მუცელი გტკი ვა, ანუ როგორც რა სიტყვებსაც ის ამბობს, ეს იცი რას ნიშნავს? რომ ბავშვს აქვს განცდა რომ მას გაუგეს, ანუ მხოლოდ კი არ გაიგონეს მისი ნათქვამი, გაუგეს და აი ეს შეიძლება გახდეს მოდელი შემდგომი ურთიერთობების, აი სხვა დროს რო პრობლემა იქნება ბავშვს, აი ამ ურთიერთობებშიც ზუსტად აი ამ მიმართულებით წავიყვანთ და ვიმეგობრებთ და მოვაგვარებინებთ პრობლემებს. კიდევ არის ეს, ახლა როგორ უნდა ველაპარაკოთ, ხო? ესეც ეს მეთოდი იყო, ხო? სასიამოვნოდ უნდა მოვაწყოთ ოთახი, არასდროს არ გაუშვათ ბავშვი ოთახში დასჯის მიზნითო. აი ესეც, ხო, ოთახო, ნუ საკუთ შედი, ხო, აი ეს არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. შემდეგ უნდა შევთავაზოთ ბავშვს, რომ როგორ ურჩევნია ოთახში რომ შედის, დავუშვათ ამ შემთხვევაში სიბნელის ჯიშზე აქცენტი გაკეთებული. როგორში ურჩევნია, კარიღია დავტოვოთ, სადმე რამე ავანთოთ, იმიტომ რომ როდესაც სიბნელის ეშინია, თურმე ბავშვს აქვს განცდა რომ რაღაცა ღრმულია ეს სიბნელე, სადაც ვერ ხედავს სად რა ხდება და რასაც ვერ ხედავთ ჩვენ ამის ძალიან გვეშინია. დიდებსაც გვეშინია, რაც არ ვიცით იმის ხო გვეშინია. ზოგჯერ სიახლესაც კი გვეშინია ზუსტად მაგ მიზეზით. ამიტომ აი ეს ყურადღებით უნდა გავამახვილოთ ყურადღება ამაზე და კიდევ შეიძლება ესეთი ნატურები, ცხოველების ფორმის ნატურები, ბჟუტავი, თბილი განათებით ჩავურთოთ ბავშვს და კონდეს ეს იმ ოთახში რომ მისი ნაცნობი ნივთები იყოს გამოკვეთილი. და შემდეგი არის უკვე რომ ზღაპრების შეთხსვა შეგვიძლია, ზღაპრები შეიძლება შეთხსათ ამ შიშებზე, ოღონდაც არის რეკომენდაცია რომ შიშების შესახებ ზღაპრები დღისით უნდა შეთხსათ. მე ასეთი დედაშვილიც ვიპოვე და ახლა მოდით მოусმინოთ 4 წლის კატოს
რომელსაც ეშინოდა რაღაც რაღაცების, მაგრამ დედასთან ერთად ზღაპრები რომ მოიგონა, მერე გადააგორა ეს შიში, ასე გადაწია გვერდზე და მოდით ნახოთ როგორ ჩაახშო თავისი შიში კატო. როგორ ბოშ ეშინია ფოთოლის ანობობის შიშაქშიშ ეშინოდა ფოთოლის მე პაწალალო ვიყავი დედა მოსა ფოთოლელა არი ისეთი და მალე ვთა ფოთოლელა და ფოთოლიაო და აბა რატომ ეშინიაო ეშინიაო ლამე ამიქაშო და ვთა დედა და უნდა გიქაშო და არაფერი უნდა გიქაშო უკვე მე მეთი ფოთოლი ვერაფერს ვერ მეშამდა მაგის მე აღარ მეშინია ფოთოლის მე არაფერს ვერ მეშინია უნდა ეშინოდეს პაჭარა ბავშ ძიძებს არ უნდა ეშინოდეს დიდებს არ უნდა ეშინოდეთო, ასე გვითხრა პატარა კატომ. ძალიან დიდი მადლობა მას და ახლა დროა შემოვიყვანოთ სტუდიაში ჩვენი სტუმარი მანიკა ასათიანი, ჩვენი კოლეგა მანიკა გთხოვობთ. დიდი ხანი ამ სტუდიაში არ ყოფილა და რომელსაც გაგიწერებათ აქვს შიშები და ვნახოთ როგორ უმკლავდება. შუადღემ შვიდაზე გაგიწერებათ. გამარჯობა. რა შეგაჩინა? აი მე, ყველა ფერმა ერთად, მე მგონი გამარჯობა, ყველას ხო რაღაც შეშები გავსწორდეთ. საერთოდ მშიშარი ადამიანი ხა? არა, მე მგონია რომ ყველაზე უშიშარი ადამიანი ვიყავი წარსულში. იმიტომ რომ ყოველთვის ვეძებდი ხოლმე რაღაცა სიახლეს, რისიც მეშინოდა და აი ამისგან ადრენალინის მიღება მინდოდა. ეს იყო ხოლმე ჩემი მიზანი, ან ესე კლასიკური ფობია არასდროს არ მაწუხებდა. მე მგონი ეკოსთანაც თქვი ეს 13 კითხვაში მახსოვს რომ ვიყავი, მაგრამ აი კოვიდის გადატანის შემდეგ ჩემ დაუნებურად და არ ვიცი აი საიდან მოვიდა ეს შიშები და მე სხვა კლაუსტროფობია და რაღაც პანიკა ატაკები, ოღონდ არა რაღაცა ძალიან ძაფრი ფორმით, მაგრამ არის, რაც სიახლეა ჩემთვის, იცი რა. და როდის მოდის ხოლმე თქვათ აი ეს შეგრძნება რამე ვაკონტროლებ. აი თუ ძალიან ემოციურად ვსაუბრობ რაღაც ისეთ თემაზე, მაგალითად ომზე, კოვიდზე, რაც აი დაძაბულობას იწვევს ჩემში, აი შეიძლება აი ამ რაღაც კამათის პროცესში უცებ გამეწყოს კანკალი, ამიტომ კანკალში გამოიხატება ეს შეტევა? ხო, აი გული მიჩქარდება, მე უკვე კანკალს ვიცი ყეთ მაგდა თუ მისმეს ალბათ მიხვდება რომ ეს არის რაღაც პანიკატაკის დასაწყისი და აი მე უბრალოდ იმის გაცნობიერებას ვახერხებ რომ ეს არის აი ესე გარედან მოსული და ვიცი რომ უნდა გადავლახო და მორჩება ანუ არ არის ბოლომდე უკონტროლო თუმცა აი ამ პროცესს მაინც ვერ ვაკონტროლებ აი პირველ რიგში არის მანიკა როდის აღმოაჩინე კომენდანტის საათი რომ იყო ჩვენთან საქართველოსში ყოველს გვახსოვს 5 წუთი რო გახდა და 9:30-ზე ეს სხვა შემთხვევა იყო და ბევრად რთული იმიტომ რომ მოვდიოდი ბათუმიდან მეორე დღეს მქონდა მნიშვნელოვანი გადაღება და შესაბამისად ერთ დღიანი რაღაც საშვი გავაკეთე და მოვდივარ მარტო საჭესთანაც ვზივარ მარტო მოვდივარ და აი რიკოტის ხიდთან უკვე უბრალოდ გვირაბთან უნდა შევიდე ხვდები რომ ვერ შევიდე ჩემს წინ არის მხოლოდ დიდი სატვირთო მანქანა, ჩემს უკანაც არის დიდი სატვირთო მანქანა, არავინ არ არის ჩემს გარდა, მარტო ვარ მანქანაში და გრძნობ რომ გული მიმდის. აი ფეხიდან რომ დაიწყო თავის ქალამდე რომ ამოვიდა და აი უკვე რომ ხვდები რომ სუნთქვა მიჩერდება, არ ვიცი რა ძალამ გადამარჩინა. დავიწყე ლოცვა, ფანჯერა ჩამოვუწიე და აი შუქს ველოდებოდი, როდის განათდებოდა და როდის გავიდოდი გვირაბის ბოლოს, მაგრამ აი არ ვიცი მომეჩვენა რომ 1 საათი ხდებოდა და მაშინ მივხვდი რომ კლაუსტროფობია მაწუხებს. იმის მერე თუ გასულხარ იმ გვირაბში მანქანი. ერთხელ გავედი იმის მერე, ამ შემთხვევაში მარტო არ ვიყავი, ისევ მევიჭექი საჭესთან, მაგრამ რომ მივხვდი რომ უკვე გვირაბში და შევსულიყავ და გადავაყენე მანქანა ბექას ჩემს მეუღლეს კუთხარი რომ მოდი შენ დაჯექი და მე აი თავი ჩავხარე და თვალებ და ხუჭული გავედი გურებში. ანუ ეს შიში მაინც დამჭა იმდენად მძაფრი იყო პირველ ჯერზე. იცი რა, ბავშვებიდან რომ გაწუხებს, ალბათ მიჩვეული ხარ და ამ ყველაფერთან ერთად ცხოვრობ და რაღაცნაირად ადაპტირებას აახერხებ და აი უცებ რო გემართება 28 წლის ასაკში, ბევრად უფრო რთულია. მაგრამ კიდევ რას დახურული სივრცე შიში სხვა ერთხელ და მე მართა საკინოში დახურულ დარბაზში როცა მივხვდი რომ არც ფანჯარა არც შემოდის ბევრი ხალხი. საერთოდ მეთან მოკავშირებ კიდე ბევრი ხალხის თავშეყრას, იმიტომ რომ ამ პანდემიაში გადავეჩვიეთ და რაღაც მომენტში აი დახურულ სივრცეში ბევრი რომ
Ավ դուք դեպիրո սնտքար, ապրիս դա հաղացա հայրիս ուգմարիս ուգամը։ Հաղացա կացուղ խեպց։ Հաղացա մացաշտա մինդերով արշևիմ, չնիյամ մինդերով մագարի գոգով սրոլի մովիր գոգովալգան, մագրամ գիսիք դատ ոյպաս վախերխեպ դա նակլեպ արիս մզգավցի մոմենտեմի։ Դա պերիոդի մակուսխոլ մերոմա իվեր վախերխեպ այսետ սիստեմատի ուրատ վարջիս դա, այմ չեմ թխոյաշի ուպրամ իմ զապրտեղա։ Ամի կոնգրետ Հովելի կատենելուլի դիլա, իտկեպա շիշիտրամ այր ամողթա գուշին գամ է, դա թուկ բզինապս սա էրտատ։ Դարա չեղեպա շվիլս, բո շեն մա շուլմա թույցիս, ռոմ շեն ասեք է շինյանուկ աշիշապիտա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 տ Հայց մանքան աշի գիյորով խով, ոտա դարձմուն է բուլիվոր բեվրատ մարդիվատ կատավուլ ախարդի, միտամրով միսի իմ է դիմ, մակուսի միտամրով շեղծլի է կոնտրոլի։ Կաստակեպ է, գիյոս ակիտան մոգիտ խով, ոտես մի այությալ բատ մովամ է դարձմուն է բուլիվոր, չվեն սետարշի ախլակ է ստում արի ունդա շեմ մովի պատիժոտ, մագդա պերածեպ, սիքոթերապևտի, ռոմելից ուպրոդետ ալուրատ, մոգցեմ սրեկոմենդացիաս, ռոգոր ունդա մովիքցետ, մագդակ թխով մոգձանդի, թուշե իրեպա, ռոգոր ունդա մովիքցետ, Հոտես այդ շիշապի գվացուխեպտա բունեբրիվի ունդա դավից խոտ մանիկաս մագալի, թիտ մագդա մատլովա մովցանևիս։ Հայ, դա ունդաքնաս այասը չեմ տխոշի, մանիկամ ռոմելիցի ոտ զալիան ու շիշարի, արերի դեպոտա արապերս, արապլանի թղտոմազի ծարաբով դա, պրենազի ծարաբով դա ուար։ Ախասիատեպս գոմարեովա իմիսարոմ իսրաց արիս չոնչ լատենտ ուրատ, մենտալ ուրատ, ան պիզիկ ուրատ, այդ դրաղսը չումատ, պար ուլատ, ռիսկ ենած չոնչ վարդ մոծխուլադեպի, այմ բելապրիսկի գակտի ուրեպա եսերոմ տկատ, այմ վիրուսերոմ վիսավուպրոտ։ Մագրամ, թյթոն ռած չեղ է բեղ այդ ուսմենտի, այդ պիզիկ ուր ակտիվոված, դախարջուաս, այդ ամիս կարետ գամոտ անած, գամոտ է ունած, այս ձալիան նիշնալովանյան ու թու ամաստան իրթաց ծղելշի իկնադ ամատաբուլի պսիքոթերապիա գիտե ուպրով նիշնալովանյան, թում խոլոդ ես հարարիս սակմարիսի, իմիսատույսրոմ այս շիշիրաղացնա իրատ դաբալանստես դադամիանի դավուբրունդես մի Սոմատ ուրի չիվիլ է բիշասած լբելի է, իխոս, իսետի ռած արիս կլասիկ ուրի գամոխատ ուլեպապ անիկ ուրի շետևիս, իգիվ է արիտմի է, իգիվ է ուհայերովիս, խրչովիս շեգրծնեպա, իգիվ է դավուշատայիշ պոտիրո դեսաց �
ჩვენში არსებულ უკვე ლატენტურ მდგომარეობას, რომელიც იყო და უბრალოდ მოხდა ამის პროვოცირება. ძალიან ხშირად აი ვთქვათ, ესეთი ტიპის ჩივილებს სარქმევენ ხოლმე უბრალოდ ნერვოს. Да ჩვენ ახალაზეც საუბრობთ, ის კიდე სხვა რამეა. თუ შეიძლება რომ რაღაც აი ამ ზოგადად ნეუროზის 300 სახეობა არსებობს. ეს ესე რომ ვთქვათ. 52-12. ხო. ხო, მაგრამ როგორ არის იცით, რომ ადამიანებს ცხოვრების ყველა ეტაპზე აუცილებლად შეგხვდებია რაღაცა სახის შიში, რაღაცა ტიპის შიში, დაწყებული ბავშვობიდან, სიბნელის შიშიდან, რაღაცა მულტფილმების თუ მონსტრების შიშიდან, იქიდან გაგრძობილი უკვე აი მოზარდობის შიშები რაც არის, ეს არის რაღაც აი პირადი ურთიერთობების შიში, იდენტობის ძიების შიში, საკუთარი სხეულის თუ გარეგნობის შეცვლის შიში, აი თანამედროვე ენაზე რასაც კომპლექსებს ვეძახით და შემდგომში უკვე აი თუ ზოგადად მიდრეკილი ადამიანი ცოტაში ფოთვითი პერსონოლოგია, ამის გამძაფრება ხდება ყოველ ეტაპზე. და მაგდა ძალიან მაინტერესებს, აი მაგალითად მანიკამ თავისი გამოცდილება მოყვა, უცებ რომ დაეწყო შიშები. აი რამე თუ არსებობს, რაც შეიძლება რეკომენდაცია მივცეთ ადამიანს, შედის გვირაბში და უცებ გულის წასვლის შეგრძნება აქვს და ამ დროს საჭესთან არის. აი რაზე შეიძლება იფიქროს? აგერ მანიკამ ლოცვა დაიწყო, რა უკნა ღრმად ვის უნდქო თუ აი რა უნდა ვქნა? ხო, ყველას ჩვენ გვაქვს ჩვენი რაღაცა თავშესაფარი, ესე რომ ვთქვა, სადაც პოულობთ ჩვენ საყრდენს. ძალიან ესეთი კარგი და აპრობირებული ტექნიკა არის, რასაც პირდაპირ გაგებით ესე ითარგმნება კალკირებულად, თქვია დამიწება, რაც გულისხმობს იმას, რომ აი ეს შიშის და შფოთვის ემოცია, როდესაც გვაგდებს ჩვენ საკუთარი სხეულიდან, ამ დროს ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ჩვენ ვართ, ჩვენ ვაცნობიერებთ ჩვენს თავს, ჩვენს სხეულს და ვსუნთქავთ. სამწუხაროდ რეკლამის დროა უკვე ჩვენს ეთერში. ძალიან დიდი მადლობა მანიკა ასათიანი და მაგდა ფერაძე იყვნენ ჩვენთან სტუმრად საუბრობ შიშზე.